2020 წლის აბიტურიენტებს აზერბაიჯანი უპრეცედენტო შესაძლებლობას თავაზობს. ჩვენ ვითვალისწინებთ იმ ვითარებას, რომელიც COVID-19 პანდემიის გამო შეიქმნა ქვეყანაში. ვითვალისწინებთ რამხელა სირთულეების გადალახვა მოუწია თითოეულ აბიტურიენტს ეროვნული გამოცდებისთვის მომზადების პერიოდში. ვითვალისწინებთ იმ ფინანსურ პრობლემას, რომელიც ჩვენს მომავალ სტუდენტებს და მათ ოჯახებს შეექმნათ და სწორედ ამიტომ აზერბაიჯანის გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ თითოეული აბიტურიენტი, რომელიც პირველ ნომრად აირჩევს აზერბაიჯანის საზოგადოებრივი ურთიერთობების საბაკალავრო პროგრამას, 4 წლის განმავლობაში დააფინანსოთ 100%-იანი გრანტის ოდენობის თანხით. ეს იმას ნიშნავს, რომ აზერბაიჯანის სწავლა ხელმისაწვდომი გახდება მათთვის, ვისთვისაც მნიშვნელოვანია მიიღონ ხარისხიანი განათლება საუკეთესო გარემოში. ვისაც უნდა, რომ ეს ცოდნა და გამოცდილება სფეროში წარმატებულმა ადამიანებმა გაუზიარონ და თავადაც სწავლის პროცესშივე გახდნენ წარმატებულები. წელს ჩვენ მხოლოდ 60 სტუდენტს მივიღებთ. და თითოეული მათგანი აზერბაიჯანისგან 9000 ლარის ოდენობის დაფინანსებას მიიღებს. ეს ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობა. ეს ჩვენი არჩევანია და შენ შეგიძლია გახდე პირველი. შეცვალე დღესვე, აირჩი 198. გახდი აზერბაიჯელი და ისწავლი აზერბაიჯანში 100%-იანი გრანტის ოდენობის დაფინანსებით.